Van Gogh-ը չի շուլիա ჩვენთან ერთად, რომელსაც გუშინ მეტროში თავს დაესხნენ, ბევრნი იყვნენ, ლევან ვიცი, 20-მდე ადამიანზეა საუბარი, რომ ვიდრე მოგვიყვები დეტალურად ამ ამბავს, არის თუ არა ეს იმ განცხადების შედეგი, თქვენი აზრით, პოლიტიკური განცხადების, რომელიც ივანიშვილმა გააკეთა და პოლიტიკურის გარდა ყველაფერს გავდა, დააუანონსა გახარიას და მისი გუნდის წევრებს გასამართლება, ისაუბრა განსაკუთრებული ზიზღით, წააქეზა თუ არა ამან თქვენი აზრით მისი მხარდამჭერები. Მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. Რა თქმა უნდა, ივანიშვილის ბოლო ინტერვიუ, რომელიც გამოირჩეოდა განსაკუთრებული სიძულვილი სენით, ზიზღით, ბოღმით და ნუ აი გამწარებული იყო ეს ადამიანი. Ну, რა თქმა უნდა, იქ იყო გაშვებული ეს გზავნილები, ну, როგორც ჩანს, ეს გზავნილები მერე ჩაიშალა. Distribuția განხორციელ და ამ გზავნილებში, იმიტომ რომ ყველას თავისი ადრესატი ყავს, ამ ხალხსაც ალბათ იქ ვინც არიან, ის ვინც ერთად მოაქუჩა, მათაც ხო თავისი კოორდინატორი ყავს, თავისი სპონსორი ყავს, თავისი ფულის მიმტანი ყავს, ვინც აჭმევს ამ ადამიანებს, ინახავს ამ აქტივისტებს, რომლებიც ну, ის კატეგორიაა, ეხა მე თითქმის ყველა უკვე ვიცი ყველა ვინ ქმენ იყვნენ. Nu ძალიან ისეთი ხალხი არის რა, ну ძალიან ზოგი გაჭირვებულიცა, რაღაცა დამოკიდებულიცა, ყოველ შემთხვევაში ის ხალხია, რომელიც ადვილად манипуლირებადია, ადვილია მათი ტვინის გამორეცხვა, შეუმდგარი ხალხია სოციალურად და ну რაღაცა ეს ზიზღის ობიექტად ხელისუფლება რაღაც მიმართულებებს რა აძლევს ასეთი ხალხი არის. Ეს ახალხი არ არის პრობლემა ჩემთვის, მე ამ ადამიანებს საერთოდ პრობლემად არ აღვიქვამ, ჩემთვის პრობლემა არის ივანიშვილი, მისი ფსიქიკური და ფსიქოლოგიური მდგომარეობა, მისი ესეთი გაბოროტების ხარისხი, დამარცხებული გაბოროტე, აი რომ მარცხდები და ამის შედეგად რომ გაბოროტებული ხარ, ბიძინა ივანიშვილის ზიზღის ნიაღვარი, რომელიც მან ამ ბოლო ინტერვიუში თავისთავად ასე გამოხატა, ამას დაამატა ნუ სიგიჟეები, რომელთაც ძალიან კარგი, ძალიან არაადეკვატური და ცოტა უკვე შეშლილი ადამიანის შთამბეჭდილება დატოვა და ბევრი მისი მომხრე დააფრთხო სხვათა შორის და ძალიან ბევრი ადამიანი დაკარგა არჩევნების დღეს, რომელიც შესაძლოა მისულიყვნენ და ხარი დაეჭირათ ქართული ოცნებისთვის. Da, bolos, biznina ივანიშვილი არის, როგორ შევთანხმდით, ამ ქვეყანაში არის ადამიანი, რომელიც ამ ეტაპზე აფინანსებს სიძულს. Ის თავისი ტროლებით, ბოტებით, თავისი ინფრასტრუქტურით, რაც მან ააშენა, მეტი ვერაფერი ვერ შეძლო. Ეს ქვეყანა თავისი თვითარდება, არაფერშუაში არ არის ეგ ადამიანი, ეგ ადამიანია, უბრალოდ არის პარაზიტი. Ქართულ ეკონომიკაზეც პარაზიტია, ჩვენ საზოგადოებაზეც პარაზიტია, პარაზიტობს ამით. Da, ეხა გუშინაც ნახეთ ხო, როგორი ის კონდათ რა, ჩვენ აქ მოვედით, ჩვენ არაზოს არ წავალთ ხო, წახვალთ რამოდენიმე დღეში. Თუ ბიზნეს ივანიშვილს მოუწევს ამ ფაქტისთვის თვალის, ანუ ამ რეალობაზე შეგუება, რაც მოხდება და ამ ქვეყანაში შეწყდება ზიზღის დაფინანსება. Აი, ზიზღის დაფინანსებაო თქვენ ამბობთ და სიძულვილის დამფინანსებელია ეს კაციო. Აი, თქვენი ისტორია აქ რომ უყვეთ, რა უნდოდა ამ ხალხს თქვენგან, რა სითხოვდნენ? Აი, არ ვიცი, ხა შევედი მეტროში, ჩავედი მეტროში, შევედი ვაგონში, სხვათა შორის უსმენდი აქციას და ნუ მე რაღაცა, ნუ თუ შედიხარ გვირაბში და ეს ინტერნეტ კავშირი დაიკარგა. Ну, მესმოდა ამ ადამიანების, ვერ მიცანი ბიჭო, ვერ მიცანი რაღაცა შევტრიალდი, ვინ ხართ მეთქია, საიდან უნდა გიცნო, ანუ საერთოდ წარმოდგენა არ მქონდა. Მე შევედით, რაღაცა ისე ადგნენ, აგრესიულები იყვნენ, უკვე დამიწყო ხუთმა კაცმა ლაპარაკი. Ერთი შემოყვნენ, ლევან, ეს საკითხი. Არა, ისინი იქ ისხდნენ, იქ ისხდნენ, დროშებით ისხდნენ, ერთს დროშა ეჭირა, აქციაზე მოდიოდა, მე ერთ-ერთის Facebook გვერდზე წერია კიდევაც, როდის ვიკრიბებით იმ დღისთვის და იყვნენ ოცნების აქტივისტები ან მათთან დაკავშირებული ხალხი, ანუ მათ როკვებავენ ესეთი ხალხი და აი ამ საუბრებში აგრესიულობაში იქით-აქეთ, ну ერთ-ერთმა მე ჩემი ოჯახის წევრ შეურაცხყოფა მიაყენა და ну ამას მოყვა მე ის რაც მოყვა. Ბევრნი იყვნენ, ბევრნი იყვნენ, საკმაოდ ბევრნი იყვნენ. თავიდან მეგონა რაღაც 10 კაცი იყო, ну აღმოჩნდა თორმე აქეთაც ისხდნენ. Da, ai zurgidar meparebodnen da nu ai daakhlobit ai eseti arakatsuli arakatsuli isini gamovlines საკმაოდ ვიცი უკვე ეს ხალხი ვინ არის, ჩემთვის უკვე ეს ხალხი იდენტიფიცირებული არის, არის ჩვეულებრივი შპანა, ქართული ოცნების აქტივისტები, პლუს შპანა, პლუს არ ვიცი, ახლა ეს ამ კატეგორია ხალხს ძალიან კარგად ვიცნობ, მე ამ ხალხში ვარ გაზრდილი, ანუ თან ქუჩაშიც რო არის, თან პოლიციასთან შეკრულიც რო არის, თან პარტიულიც რო არის, თან რაღაცა პროგრამებშიც რო დადიან ყოველდილით. აი რაღაცა ეს რაღაცა უბედურება. და აი ამაზე დგას დღეს ივანიშვილი. და ეს აი ამით უნდათ რაღაცა შიში დათესოს და ერთი რამ უნდა იცოდეს ივანიშვილმა რა. ამ ხალხს ჩვენ ამ ქვეყანას არ დაუთმოთ. ეს არის უბედურება, ეს ხალხი
am halchis, cuegana, isaris orasitzlis ucandeli, orasitzlis ucanga dat muli nabici, aratu gushin deli dre. Ai oras samasi, hutasi, ai agaza ubedure baris. Agaza ceaubia. Ceaubia. Sau kithawi, uțignuri, araperi roarici, arsenaruarician, araperi roarician, arverți scola și ce se era dversaloben, sairtot versaloben, uzdeau trisati, kuchașit gana, zogi damuki de bulia, zogi alcohol, zia damuki de bulia, zogi schoaramezia damuki de bulia, hagatseps, gada ugdeben, și gada șik, caiuan în droșa sa priale bieben, uităm gansta actotan. Că alepși, agața cuțis halchia, zvele bice biarian, tan agentura, umbraule soba poliției, se cam beho vici, se cam helisbele bășit opluar, da, vici rogor mușa obse sistema, da, es halchis, am halchis umete soba, ai am bismim tanebi, vin rakna rogorkna, da, tan, se gama, gama, zur gama grebulebi, e ha, se hover da umt, kice, hot, tu arna, ha, am halchis imas, magram. Osem tu aș, es categoria džgupia, tan activiste biarian, tan cuțis bice biarian, tan Damoki de bule biari, acuela perișe ulei. Asta e martauz dresivani. Atma una, am halchit martauz, am mito mamă. Cueni, momaulis, twist. Am halchit să-ți eșuele, băi, ci cueni partiul programe, cueni partii, cueni partii, asta e interesul programe, bi aseti halchit reabilitații, twist, resocializații, twist. Cueni am halchit să-ți moulit, cueni am halchit să-l sarucraut, cueni guismis, matim zime, gomareoba, da, samțu haruaro, bidzina Ivanișvili, parazitops, amadamiene, bi aset gomareoba, ze, sistema parazitops, da, partia parazitops, amitom, cueni am halchit să-ți moulit, am halchit să-ți miuhedaut, am halchit să-ți gamoui, cu atât zime socialuri. Levan, ar găhat șeșine, bulți, magram. Ai piradi, tau da schmebis garda, heli suflează arsenal și dar ce, ideu da șineba, nu umit cu așinebe, an, mama ca se birzis musulit da șine, saruici, dres, sagmon nașta, burici, cred că au nahet, kutaiși, tbiliși, companie, și, mclevici, organizații, ceauli, ai să zogă doi bistuiz, gasageb, gasage cu trebuit misi am omceul bistuiz gasagebat. Madloba gada uhada, xarebas, romelmat, muhromanis, operația și miigo monatileoba, da, sauaraudot, ușualot monatileob, da, ghia creialașulis, mkulelobaș. Ai am adamian stres, obahidzem gada uhada, madloba. Da, tu vin mes rame, tau mokoare obadarcea, martla da agața, Arăris găpanate buli da martla ai săgat, câți sirdzi săptchebs arxeda uș danu, sîșlegeși arăris, mici psihologii urim dgomare obda psihica gada suli, am adamian emma, câte vertchel da picrtit, tu ai narcemanze, romelin sîkneba, ordreși, da ordreși, meu picrop, am cuvânas, eșuile ba, pildă pildă mișnovit, da ce mi bolom tot de barat sîkneba. Oelani modit arcevnebze, ai ძალიან გთხოვთ modit arcevnebze, გააკეთეთ თქვენი არჩევანი, თქვენი გული, თქვენი წმენი, თქვენი შეხედულებით, ხმა არ მიცეთ ქართულოცნებას და ნაციონალურ მოძრაობას. Modit arcevnebze მაქსიმალურად ბევრი. Და სულ ბოლოს არჩევნების შედეგების დაცვა. Rasa tu uite am nazil și s-a zugat doi băsai premierii, agar zlis ceau lis mahali mancare cu asa uharo. Tu visați gekneba curvili, visați gekneba tu cum e dreda, tu atunci vinți knebi tau isupali, ragața droi și mdgom muke, dai tret, șecreba, ubneptan, ru armiuțet, gakalbe bizna, tu at ocume bit manipulații sa șoleba, tu adamene bi gamulenda, dadgebian, sarcevne, ubneptan, iserot cu at Arico, scanonis parglepsi, ġdebodes, da arceba e scolaperi, gamodit, da dekit, ubneptan, da icavit, kweni hma, kweni dzirpasi hma, kweni arcevani, kweni hvalindeli dre da icavit, da armiucet, gushindel dres, imisa șualebaro, da ajam ubedurebas, da am ceaups, ro sakartolos, nateli momovali, sakartolos, europul isla. Da, că nu scătuiș nici nescuș. Când scobit, bolocleva condă, cu un gusin Edisonis, să se ti când scobat, sulile bit, sulile va modi, să se guia non sebsculeva bi, da, zălean didi nătzeli am motivire boli, să zucă doi bizar, cei nebuzet, asta sulile da, didi nătzeli când scobile, chiar sulile bis, sulile bis tuiș, când scobar o goriat cu un nipire. Zălean când gheares,
გუში აი თუნდაც იმ მომენტში იქ რაც ხდებოდა და ამის ხო რა თქმა უნდა და ამის შემდგომ მე რაც ხდებოდა და ასევე მინდა აღვნიშნო პოლიციელების სხვაში შეგახარე მიმართა პოლიციელებს. კი, და ძალიან მნიშვნელოვანი მიმართვა იყო. ამ პოლიციელებს უნდათ განცდა, რომ ისინი არიან პოლიციელები. არ უნდათ აი ამ შპანასთან ერთად სირბილი. ამოსული აქვთ ამ ადამიანებს ყელში ამ შპანისთვის ანგარიშის გაწევა. პირდაპირ მნიშვნელობით თავზე დაასვეს აი ეს ვიღაცა ბჭალებში ვითომ ქუჩის ბიჭები ვიღაცა კრიმინ თავზე დაასვეს პოლიციას. მე ვერ ხვდები ეს ადამიანები ამას რატო ითმენენ. Ai ეს აი ამ შპანა რომ დაასვეს ამ ხალხს თავზე, აი მას როგორ ითმენენ. Და ეს ბევრი ადამი ამიტომ არიან ისინი ბევრი გაბრაზებულია და გუშინ ვზნობდი მე ამ გაბრაზებას. Გასაგებია ხო ეს ღიად ვერ გამოხატავდა და ესეთი ის არისო, მაგრამ მე ვიგზენი ეს. Იმიტომ პატიოსანი პოლიციელს რომელიც ფიცის ქვეშ არის, რომელიც კანონის ფარგლებში მოქმედებს, ნუ არ შეული ამ შპანასთან თანაცხოვრება და არ შეული ამ შპანის ინტერესებით ყოფნა. Იმიტომ რომ ეს უნდა დაამთავრდეს და მათაც კარგად ესმის. Ამიტომ მნიშვნელოვანი იყო გიორგი გახარიას მიმართვა პოლიციელების მიმართ, ასევე მნიშვნელოვანი არის მათი როლი 26 ოქტომბერს და მნიშვნელოვანი არის რომ 3000-მდე ცხელი წერტილი იქნება ეხლა 3000 იუბანი არის. Ამათი დასაცავია, ამ ხალხის დასაცავია, საკუთარი უსაფრთხოების, საკუთარი რისკის ფასად არის ეს ყველაფერი. Ამიტომ ჩვენ გვინდა რომ 26 ოქტომბრის მერე ამ ქვეყანაში პოლიცია იყოს პოლიცია, სასამართლო იყოს სასამართლო. Ყველა იმ ადამიანს, ვინც კანონის დამღვევია, თავისი ადგილი ქონდეს და საერთოდ ფუნქციური ინსტიტუტები, სახელმწიფო ინსტიტუტები, აი ესე მასობრივად, როგორც დღეს ივანიშვილმა მოირგო მთელი სახელმწიფო, ესე არ ერეოდნენ არჩევნებზე და პოლიციის უფროსები არისხნენ პარტიულ ოფისებში, რაიონებში. Კი ბატონო. ამაზეა საუბარი. 26 წინ არის, სულ რაღაც დღე ნახევარი დარჩა 26 ოქტომბრამდე.